ნინომ ევროპის გარშემო დიდი ხნის დანატრი ტური დაგეგმა და ივნისში განახორციელა კიდეც. ვარგიც ადრე ჩააყარა, სანახავი ადგილების სიაც დიდი ხნის წინ შეადგინა და ერთი თვის სამყოფიევროც დროულად იყიდა სილკში საუკეთესო კურსით. ვახოს საკუთარი მცირე ბიზნესი აქვს. სექტემბერში პროდუქციის ახალი პარტია შეუკვეთა და პარტნიორისთვის თანხის გადარიცხვა დასჭირდა ევროში. საჭირო ოდენობის ვალუტა ყველაზე კარგი კურსით სილკში იყიდა და სპეცკურსის მოთხოვნაც არ დასჭირდა. გუგამ აგვისტოს თვეში იმაზე მეტი იმუშავა, ვიდრე წარმოედგინა. თუმცა ღამეები კოდის წერა შეტყვილად არ გაუტარებია. დოლარში დარიცხული ხელფასი ლარში სილკის საუკეთესო კურსით გადაცვალა და მეტიც გამოვიდა, ვიდრე ელოდა. მერი დიდი ხანი გეგმავდა ახალი ავტომობილის შეძენას. ჯერ თანხა შეაგროვა, შემდეგ გამბაჟების, გადაფორმების ხარჯები გათვალა. დოლარი სილკის აპლიკაციაში იყიდა საუკეთესო კურსით, ისე რომ გადაფორმების თანხაც მორჩა. გადმოწერე სილკის აპლიკაცია. მიაბი ნებისმიერი ბანკის ბარათი. გადმორიცხე თანხა უფასოდ და ისარგებლე საუკეთესო გაცვლითი კურსით ყოველდღე.